თქვენ შეწყალებაზე უარი გეტყვით. სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილება სისრულეში ახლა უნდა იქნას მოყვანილი. ხომ არ გსურთ განაჩენის აღსრულებამდე ბოლო სიტყვის თქმა. თქვენი დანაბარები თქვენს ახლობლებს აუცილებლად გადაეცემათ. სიკვდილით დასჯა. საქართველოში სასჯელის უმაღლესი ზომა დახვრეტა უკანასკნელად 1995 წლის 14 თებერვალს გამოიყენეს. გასაიდუმლოებული ბრძანების თანახმად სასჯელ აღსრულების დაწესებულება სასამართლოს განაჩენის 7 დამნაშავის მიმართ უნდა მოეყვანას სისრულეში. ეს 7 თუსაღი 1951 წლიდან მოქმედი სიკვდილმისჯილების კორპუსიდან დაახლოებით 100 მეტრის მოშორებით. ახლანდელ მეხუთე საპრობილის მიწისქვეშეთში მდებარე ბნელ ლაბირინთებში არსებულ იმ პატარა ოთახში უნდა დაეხვიდათ, საიდანაც არც ერთი პატიმარი ათეულობით წლების განმავლობაში ცოცხალი არ გამოსულა. საბჭოთა საქართველოში და შემდგომ დამოუკიდებლობის წლებშიც დამნაშავეთა დახვრეტა ერთი სცენარით ხდებოდა. განსხვავება მხოლოდ იმაში მდგომარეობდა, რომ სასჯელის სისრულეში მოყვანის საიდუმლო ბრძანებულება მოსკოვიდან აღარ მოდიოდა. ეს პესუკაზი იყო სულ საიდუმლოდ მოდიოდა, ეს არავინ არ იცოდა, არც ჩვენ, იცოდა მხოლოდ ციხის უფროსმა და შემდეგ ის აცნობდა, ვისაც საჭირო იყო. ვისაც საჭირო იყო, ნიშნავს იმას, რომ აი ჯგუფის წევრებს, ვის უშუალოდ მონაწილეობას იღებდა ამ ოპერაციაში. ციხის უფროსი პროკურორი აუცილებლად, ზედამხედველი პროკურორი, ვის ზედამხედველობდა იმ დროისთვის ციხეს. და ეკიმიც 14 თებერვალს სიკვდილმისჯილების კორპუსში ციხის ადმინისტრაცია საღამოს ჩავიდა. ეს პატიმრებისათვის მოულოდნელი ვიზიტი იყო, რადგან მსჯავრდებულთა დათვალიერება და შემოწმება როგორც წესი დღის პირველიდან 3 საათამდე ხდებოდა. იქნებოდა ასე 6 საათი საღამოთი. უკვე მაშინ დაიწყეს 12 კამერიდან. გაყვანები დაიწყეს და მოვიდნენ ასე. ეს ყველაფერი უკვე გადაკეტეს, ჰელიკარმოშკები ყოლამეოს ვაფშე. და უკვე მივხვდით მაშინ სამე. დაჟე ციხიდან კამერებიდან ყვიროდნენ, უკვე გასაგები იყო რა ეს იყო. და მორიგე იყო ერთი ზედმასახლს დედაყოდნენ რემბოს. და გასაღები მიაგდო ერთი გორელი ბიჭი იყო შალვა. კორპუსნოი. წადი თქვენიო ესე რაღაც უხერხულად სამეკ. მე არაფერს არ გავაღებ კარებსაო. წავიდა ეს ბიჭი. მე თვითონ დავაღებდა ეს კარებს. ჩუგე რომ მოვიდა, ბოლომდე მოვიდა, მე-15 კამერიდან არ გამოდიოდა ერთი ცხონებული წია იყო, ქუთაისი. დახვიდა ეს? კი. უკვე გვასმოდა ყველაფერი. მე ის მე ძალით გაიყვანეს ეს. ხათოკეთ რაღაც უყურებდო. როცა პატიმარი გამოყავდა უკვე დასახლებების განკუთვნილ საქმე და მოყავდა სასჯელს აღსასრულებლად, იმ დროისთვის ყველაფერი წყდებოდა, ყოველგვარი მოძრაობა ციხეში წყდებოდა. პატიმართან გამოყვანა თუ სხვა თანამშრომლის მოძრაობაც კი. სულ ყველაფერი იკეტებოდა. ირჩებოდა რადიო საყრებში, რადიო იყო მაშინ ხაზის რადიო, ირჩებოდა რადიო, რათა მოგებდი ხმაური არ მოყოლოდა გაყვანას და რო არ გაეგო სხვას, ვინმეს პატიმრებს ამბობენ თანამშრომლებს, ეს ხდება ყველაფერი ჩუმად. უჩუმად მხოლოდ მონაწილეობდა პატიმრის გაყვანაში ის ჯგუფის წევრები, რომლებიც იყვნენ, აი ვინც შედიოდა ამ ჯგუფში, გაყვანის ჯგუფში. და ახსულები ჯგუფში ვინც შედიოდა, ნუ ახლა რაოდენობა მე არ მახსოვს დეტალებში არ ვიცი და არ ვიყავი მართლა ჩახედული, მაგრამ დაახლოებით 10 კაცამდე იყო ჯგუფი და აი ამ 10 კაცის მეშვეობით ხდებოდა იმ პატიმრის გამოყვანა ბოლომდის სასჯელის ასრულებამდე. ეს სიკვდილმისჯილების მიწისქვეშეთის ბოლო მოსაცდელია. იმ შემთხვევაში თუ ერთ დღეში 2 ან მეტი დამნაშავე უნდა დაეხვიდათ, ისინი თავის რიგს აქ უნდა დალოდებოდნენ.
საბოლოო შემოწმება სიკვდილ მისჯილის სამსხვილო ოთახის წინ გაევლიდა, როცა ზედამხედველი პროკურორი მის ვინაობას გადაამოწმებდა. პიროვნებას მოიყვანდა, გვარი სახელი, მამის სახელი, ხა პირად დოკუმენტებთან სურათს ვადარებდი. ეს დოკუმენტურად რომ დავადასტურებდი, რომ ის პიროვნება იყო და დავშა შეცდომა არ ყოფილიყო და სხვა არ გამოიყვანათ. და შემდეგ ყოველივე ამის შემდეგ უკვე ვეუბნებით, რომ რაც მოგახსენეთ წევა, რომ ესე შეწყალებაზე უარი ეთქვა და განაჩენი აღსრულებაში უნდა მოვიდეს. და ეს ორადორის შემთხვევა იყო, რომ თავის ფეხით შევიდა რა ესე ვთქვათ. მშვიდად ძალიან. თითქოს და უკვე შერიგებული იყო ამ ბეწს. იყო შემთხვევები თითქმის 80% რომ აი რაღაც ცდილობდნენ რომ ეს დრო გაწელილიყო. თხოვდნენ რომ რაღაც გამიხანგძლებენ, იქ ოჯახის წევრების სურათებს ამოიღებდნენ, ხატებს ამოიღებდნენ, ლოცულობდნენ, ინანიებდნენ. სიგარეტის თავისთავად მოუთხოვიათ. ეს არასასიამოვნო პროცედურაა და თანამშრომლების მხრიდან არავითარი უხეშობა პირიქით ეს სინანულის გრძნობითაც იყო, მაგრამ რა სწავთ ხა სამსახური მოითხოვდა ესე რომ გინდა არ გინდა პროცესში ჩართულებია. აი ეს კამერა 1951 წლის შემდეგ სიკვდილ მისჯილებისათვის განაჩენი გამოჰქონდათ. სიკვდილ მისჯილი აი ამ პატარა კამერაში შემოყავდათ. აქ რამდენიმეს ეჭირა ხელში დაკავებული. ესე დააჩოქებდნენ და აი აქ წაკუზულს კეფაში მაკაროვის პისტოლეთს ესროდნენ. აი აქ დაბლა ნახერხი ღრია, გასწორად ერთში დაყოფილიყო. აი ეს არის ცოცხი, რომლითაც დასისხლიანებული ადგილი იწმინდებოდა. აი ეს რკინის მაშა რომლითაც გვამს მოათრევდნენ აი აქეთ. აქ იყო ფარდა. აი ამაზე იყო ფარდა გაკეთებული. თუ სასჯელის აღსრულება ერთ დღეში ხდებოდა რამდენიმე ადამიანზე, რამდენიმე ადამიანს ხროდნენ, მაშინ აი ამაშით გვამს აქეთ გადაათრევდნენ, აქ დააგდებდნენ ფარდის აქეთ. ჯალათი გვამს თავს შეუხვევდა, აქ აი ამ პუტში იყო დეზინფექციის საშუალებები, ქლორი და ასე შემდეგ, რომელთაც შემდეგ მორეცხავდნენ, აი შლანგი, აი აქედან. ეს ადგილი მოირეცხებოდა, ეს მორეცხავდნენ, ქლორს დააყრებდნენ და ცხედარი გახქონათ შემდეგ გარეთ. აი ეხლაც არის დარჩენილი ერთადერთი რაც არის, ეს არის ფეხსაცმელები. აი ეს ფეხსაცმელები აქ დახურებულ ადამიანებს ეკუთვნოდათ. ეს კი სათავსო იყო, სადაც სხვადასხვა ნივთები ინახებოდა, როგორც არის ეს ცოცხი, აქანდაზი და ესეთი რაღაც ნივთები. 14 თებერვალი 1995 წელი. ხელაია ბესიკ ომარის ძე. განაჩენის სისრულეშია მოყვანილი. წოწორია მინდია ოთარის ძე. განაჩენის სისრულეშია მოყვანილი. პარავიანი ანუშავან აშოტის ძე. განაჩენის სისრულეშია მოყვანილი. გოგისვანიძე რომულ ლეონიდის ძე. განაჩენის სისრულეშია მოყვანილი. ბაბაიანი მარტინ არმენაკის ძე. განაჩენის სისრულეშია მოყვანილი. ცანავა ზაზა ჯემალის ძე. განაჩენის სისრულეშია მოყვანილი. ჭიკაიძე მამუკა ზაურის ძე. განაჩენის სისრულეშია მოყვანილი. პიროვნება იყო არაქართველი ეროვნების ცოლი და შვილი ყავდა მოკლული მას. ხამე დახოცა სახლში. ეს პიროვნება ძალიან მშვიდად გამოვიდა, ძალიან მშვიდად მოვიდა იქ ადგილზე. როდესაც გამოუცხადეთ ყველაფერი, ძალიან მშვიდად შეხვდა ამ ამბავს, თავის ფეხით შევიდა ოთახში. ისიც თქვა, რომ მე შეგნებული მაქვს, რაც ჩავიდინეო და ვიმსახურებ ამ სასჯელს. ეს ყველაფერი ტარდებოდა კანონის დაცვით,
წეღანაც მოგახსენეთ, რომ დიდი სინანულის გზნობითაც, იმიტომ ყველა ადამიანები ვართ, ყველას ოჯახი გვაქვს. კი მართალია ხა დიდი საზიზღრობა ქონდა ჩადენილი და ის, მაგრამ მაინც გამომდინარე იქიდან რომ ადამიანი იყო, ეს დიდ სინანულსაც იწვევდა. აქ, ამ პატარა საკანში, ასეულობით დახვრეტილთა შორის არიან 1983 წელს თვითმფრინავის გამტაცებლები. აგრეთვე ცნობილი მოჭიდავე მსოფლიო ჩემპიონი თამაზ ნამგალაური. შეტყობინება რამოდენიმე დღის შემდეგ და ტანსაცმელი ეგზავნებოდა პატიმრის პატრონს. ეს მოგეხსენებათ, რომ როცა პატიმარს მიესჯებოდა ეს სიკვდილით დაჯა, მას აცმევდნენ სპეცტანსაცმელს და ის თავის სამოქალაქო ტანსაცმელი ნახებოდა აქვე ციხის ასე ვთქვათ კაპტიორკაში და საჯელოს აღსრულების მერე უწყებასთან ერთად ეს ტანსაცმელი ბანდეროლით ეგზავნებოდა პატრონს, რომ განაჩენი აღსრულებული იყო უკვე. დაიბეჭდებოდა გაზეთში და ესეთი რაღაცა რომ საზოგადოებაში დადიოდა აზრი თითქოს და ეს დახვრეტილი არ დაუხრეტია, სადღაც გააგზავნეს სამუშაოდ ან კიდე სხვა რაღაცები, ეს ყველაფერი არასწორი იყო, ეს არასწორი ინფორმაცია იყო. თუ დაიბეჭდებოდა გაზეთში, რომ განაჩენი სისულელეშია მოყვანილი, აუცილებლად დახვრეტილი იყო ის კაცი. ამუკა ჭიკაიძის დედა დღესაც დარწმუნებულია, რომ მისი შვილი ცოცხალია. თუმცა შვილის ტანსაცმელი და პატარა ქაღალდზე დაწერილი ორსიტყვიანი ცნობა მის უმცროს ვაჟიშვილს ციხიდან გამოატანეს. იგი აცხადებს, რომ შვილს სიცოცხლის ბოლომდე დაელოდება. ერთხელ ვნახე, მერჯერ არ მაჩვენეს. ხელები შეკრული ჰქონდა, არ გამოიყვანეს თუ ვერ გამ. ხელები შეკრული ჰქონდა, მაგრამ იქ რომ მოიყვანეს, გაუხსნეს და ერთი ხელით შეიაპეს მაინც გათბობის ტრუბაზე. დიდი ხანი კი ვიყავით, დიდი ხანი ვილაპარაკეთ, იმას მოუკვდეს დედა. თან ის სახით დასიებული ვით აქონდა, გასუქებული იყო და მე უთხარე შვილო რომ დასიებული ხო არა გაქვს, მეთქი ესე დავადე ხელი. არა დედა, საახალწლოდ მას უქებენ რომ დამკლარო. იმის მეტი მე აღარ მინახია ჩემი შვილი. თან ახალი წელი მოგვილოცა და თებერვალში წერილები მოვიდა და შეწყდა იმის შემდეგ. მე ჩემი პატარა ბიჭი ადგა და წავიდა იქ. ეს ბიჭი გაყვა და ციხეზე წავიდნენ და გაიგეს რომ რა ამბავია და იმათ უთხრეს რომ დაიხრიტაო. და ესეთი პატარა ქაღალდი იყო, ესეთი პატარა ქაღალდი ცალხაზიანი რეულში დაწერილი. ორი ხაზი რო იფიქრო იმდენი და ეწერა შეგრო ესა ტანსაცმელი. ხო და ბავშვმა რომ მოიტანა დედაო, მაცი დაუხრეთი ერთო მითხრა. გადავიხადეთ, ყველაფერი გადაუხადეთ. სულ ყველაფერი გადავიხადეთ, როგორც მკვდარს უხდიან ისე. აი ესენი შვილი, აი ესენი გამოგზავნეს იქიდან, სხვებიც იყო, მაგრამ ჩემ შვილებს ჩავაცვი. უნდათ რომ თავისი ძმის ეტარებინათ რაღაცები და ამიტომ იმათ გავაცვეთ. ორთაჭალაში მეხუთე საპყრობილეში დახვრეტის შემდეგ წხედარი თბილისიდან არც თუ ძალიან შორს, დაახლოებით 15-25 კილომეტრის მოშორებით, რამდენიმე მკაცრად გასაიდუმლოებულ ადგილზე იმარხებოდა. ძირითადად ეს თბილისის სამხრეთ-აღმოსავლეთით, რუსთავი მარნეული პოლნისის მიმართულებით ხდებოდა. ადგილი უკაცრიელია. ვერავინ ვერასოდეს წარმოიდგენს, რომ აქ შეიძლება ვინმე იყოს დამარხული. წხედარის დასაფლავების შემდეგ ამ ადგილზე არანაირი ნიშანი არ იცმებოდა. დღეს მათი დაკრძალვის ზუსტ ადგილს ამ პროცედურაში მონაწილეებიც კი ვერ იხსენებენ. მათი გადმოსვენება ძირითადად დღის მეორე ნახევარში ხდებოდა. ერთი მანქანა იყო, რომელიც ისინი ესწრენენ, დიდი საბადრაგო მანქანები იყო პოლიციის. ერთი მანქანა წინ მოყვებოდა, მეორე მანქანა უკან. ეს ძირითადში ამ მანქანაში ვისხედით ისინი, ვინც ესწრებოდა ამ პროცესს, დახვრეტას. ერთი ორი სანდოპირი, ისიც თანამშრომლებიდან გამოყოფილი. სამარე წინასწარ იყო ხოლმე გათხრილი, აქ თანამშრომლები იყვნენ.
ეს ყველა ეს მონაწილე და ის განაწილებული იყო დავუშვათ ორი გათხრიდა სამარეს წინასწარ ხო და მე რო ამოვიდოდით სამარე გათხრილი იყო პოსტები დადგებოდა აი ხა აგერ ხედავთ თქვენ რომ ბილიკები და გზები გადადის ხო მაინც შემთხვევით მე ამ გზავს ამ მანქანას არ გამოივლო ხო და ამ იმაში გათხრილში ჩაასვენებდნენ მათ და შემდეგ გადაეყრებოდა მიწა თუ ქლორი ზევიდან რომ სტრაულად გახსნილი იყო და ამ ხაში ხდება ესე ძვლებიც იშლებოდა მალე ამ კი მთლიანად ფაქტიურად არაფერი არ რჩება ეს შვილის ერთად დამარხვა მოხდა ერთ საფლავში სამარეში იყვნენ კი ყველასი ერთად მე რაღაც პროცედურა ხო არ იყო რაღაც ახალი აქტი ხო არ დგებოდა ხო არა საერთოდ ეხლა დახვრეტის შემდეგ დგება ოქმე რომელსაც ხელის მოწერით ადასტურებენ ხო ვინც ესწრებიან იქის პირები თანამდებობის პირები და ანალოგიურად ცალკე დგებოდა დოკუმენტი ეს და დასაფლავების დოკუმენტი რომ ნამდვილად დასაფლავებული იყვნენ ისინი ტანზე ეცვათ თავის ტანსაცმელი საკანში არა სასახლეა ხო ტანსაცმელი ნუ თავისი ეცვათ ხა იქ საკანში რაც ქონდათ დახვრეტაზე როგორც გამოდიოდნენ რა ტანსაცმლით იმ ტანსაცმელს ზოლიან ტანსაცმელი იყო ბოლოს გადახვრეტისას ჩვეულებრივ ტანსაცმელში გამოდიოდნენ არა ჩვეულებრივი ნუ ზოლიანიც ყველას არ ეცვა ეხლა რამოდენი დასახვრეტებს რამოდენიმეს ეცვა ხოლმე სასჯელის აღსრულებას პატიმრები ამ საკნებში 1 წელი ან წელიწადნახევარი ელოდნენ. მათი ცხოვრების რეჟიმი კომუნისტური მმართველობის პერიოდში ძალზე მკაცრი იყო. მოგვიანებით კი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ცოტა გაუმჯობესდა. მოგვწეს ეს სპეცფორმა, უნიფორმა, იმას არავინ არ იცოდა იქ ფაქტიურად, მაგრამ გამოყვეს და მე შეიძლებოდა რაღაცაში გამოგეყენებინა ის. და ჩავედით გამომემშვიდობა იქ გზად ვისაც შევხვდი, ნაცნობი იყო თუ უცნობი იყო. და უკვე როდესაც შემიყვანეს სპეცებში, ამ კორპუსში ეს უნდა გითხრათ, რომ დაახლოებით 2 მეტრამდე მიწაში არის ერთგვარი ცოცხალი საფლავის ასოციაციებს იწვევს ფრიად. დეზინტერია იყო საშინელი, მithumedes იმ საკანში, სადაც მე შემიყვანეს, არ იყო წყალი, უბრალოდ მოშლილი იყო წყალი დაახლოებით 1 კვირის განმავლობაში. ეს არის ერთ-ერთი საკანთაგანი, სადაც იყვნენ განთავსებული სიკვდილ მიჯილები. ნომერ 15 საკანი და მაშინდელი წესის თანახმად სიკვდილ მიჯილი უნდა ყოფილიყო თითო-თითოდ განთავსებული ან ორ-ორად 3 და 4 არ შეიძლებოდა. აქ იყო განთავსებული 2 პატიმარი. 2 პატიმის მსგავსად განკუთვნილი საკანი. ძირითადი მათი ცხოვრების წესი და რეჟიმი ასეთი იყო. სულ რა თქმა უნდა ჩაცმული იყო პალასატი სოლებიან ტანსაცმელში ბილიო ყველაფერი ეძლეოდა მხოლოდ სპეციალური მათ ამანათებს არ ღებულობდნენ მიმოწერა პატრონთან არ ჰქონდათ ნუ ახლობლებთან და სულ იზოლაციაში იყვნენ უკვე ერთი თვის სიკვდილი მიჯილი ვიყავი როდესაც ხვდები რომ ალბათ გამოსავალი ბევრი არაფერი არ რჩება და ალბათ უნდა შეეგუო და გაიაზრო ის რისი გააზრებას ფაქტიურად შეუძლებელია გაიაზრო ის რომ ხვალდას ეგ შენ უკვე აღარ იქნები შენ განადგურება მოხდება ფიზიკური ვერე გაქვს იმისი სურვილი რომ დარჩე საკუთარ თავთან ერთ-ერთზე რაც შენიც განსხვავებული იყო მათი საერთო მასას უკეთებდნენ ცალკე საჭმელს ამ სიკვდილებისთვის ცალკე მზადდებოდა არ ეკუთვნოდა ხორცი, ცხიმი და ასე შემდეგ. ასე თქვა სრულიად შეესაბამება ის სიტყვა რა ბალანდა რასაც ქვია აი მას ღებულობდნენ. იქიდან გამომდინარე რომ ეს 2 მეტრი მიწაშია, იქ იატაკი ფაქტურად არ არსებობს. ალბათ ოდესღაც იყო ცემენტი, მაგრამ ნუ დროთა განმავლობაში ეს ცემენტიც აიყარა და არის მიწა სველი აბსოლუტურად. ჩვენ ლეივებს ქვემოთ ცელოფნის პარკს ვფენდით და კიდე განათების ნატურას ვკიდებდით რომ ეს ლეივი მეტნაკლებად გამშრალი იყო. კორპუსში ერთი განსაკუთრებული საკანია. ნომერი 2. ამ საკანში გაატარა სიცოცხლის უკანასკნელი დღეები ცნობილმა დამნაშავემ დურუ ხურცილოვამ.
ამ საკანში ელოდა განაჩენს თამაზ ნამგალაურიც. სხვა კამერებისაგან ნომერი 2 იმით განსხვავდება, რომ მას უფრო მყარი კარი აქვს და ორის ნაცვლად 3 კლეტით იკეტება. იკეტება აგრეთვე სათვალთვალოც. ყოველდღიურად მათ საკლებში ტარდებოდა ტექნიკური დათვალიერება. კარებში დატანებულ საკვიდან ადებდნენ ხელბორკილებს და პირველ 2 საათისთვის, დღის პირველ 2 საათისთვის გაყავდათ ისინი გარეთ და ათვალიერებდნენ საკანს და პატიმას დაბრუნებდნენ უკან. ახლა რისთვის იყო ესა? გასეირნებაზე ისინი არ გადიოდნენ და მიჩვეული ყოფილიყო იმისთვის, რომ როცა აღსულება სასჯელის ზომის აღსულება დამდგარიყო, ის ჩვეულებრივად მიიღო პატიმას და რაღაც ეჭვებში არ ჩავარდილიყო, არ გონებოდა რატო იღება კარები, რისთვის გავყავართ. აი ამისთვის იყო ყოველდღიურად ტექნიკური დათვალიერება. კეთდებოდა 2 საქმე, ეჩვებოდა პატიმარიც და თვალდებოდა საკანის რამე ხო დაზიანებას ან რაღაცას ადგილი არ ქონდა, არ ხო არ თხრიდნენ. ხებულობდნენ გაზეთს. ისიც თუ იყო ასეთი რაღაცა კრიმინალური სტატიები გაზეთებში ან რაღაცა დანაშაულზე მომხდარ ფაქტზე აღწერილობა, ასეთ გაზეთებს იმ შემთხვევაში გაზეთებს არ ვაძლევდით. სიკვდილმისჯილები რეჟიმის თანახმად თვეში 2 ჯერ გაყავდათ აბანოში, რომელიც იმავე კორპუსში მდებარეობს. ისინი მკაცრად საკნების მიხედვით გამოდიოდნენ. ისევე როგორც ყოველდღიური დათვალიერებისას, ამჯერადაც მსჯავრდებული კარებში დატანებულ პატარა სარკმელში ხელებს ზურგიდან გამოყოფდა და მხოლოდ ბორკილების დადების შემდეგ გამოუშვებდნენ. აბანოშიც მხოლოდ დახურულ საშხაპეში შეყვანის შემდეგ უხსნიდნენ ხელებს. ამ სკამებზე კი პარიკმახერები ტუსაღებს კრეჭდნენ და პარსავდნენ. ეს იყო სიკვდილმისჯილთა ყველაზე სასიამოვნო წუთები. მორგის სასჯელის აღსრულებიდან 3 დღის განმავლობაში სიკვდილმისჯილების საკვების მიღებაზე უარს აცხადებდნენ. ეს არ იყო პროტესტი. ეს დახვრეტილი თანამოსაგნისა და საკუთარი თავის წინასწარ გამოგლოვის ფორმა გახლდათ. კომუნისტური რეჟიმის დროს ხომ ჯვარი, სანთელი და რელიგიური ლიტერატურა სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში მკაცრად იბრძალებოდა. სიკვდილით დასჯას რამდენიმე სპეციალური ნაშრომი მიუძღვნა იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორმა პროფესორმა ჯონი ხეცურიანმა. მისი ნაშრომის სიკვდილით დასჯა ქართულ სამართალში თანახმად საქართველო არასოდეს გამოირჩეოდა სიკვდილით დასჯის სახეობების მრავალფეროვნებით. ნაშრომის მიხედვით განვლილი ეპოქის საკანონმდებლო აქტებსა და პრაქტიკაში დაფიქსირებულია სიკვდილით დასჯის მხოლოდ რამდენიმე სახეობა: ჩაქოლვა, თავის მოკვეთა, ჩამოხრჩობა და კლდიდან გადაგდება. სიკვდილით დასჯა არ არის სასჯელის სახეობა, რადგანაც იგი არ ამართლებს სასჯელის უმთავრეს მიზანს, რაც დამნაშავის გამოსწორებაში მდგომარეობს, მის რესოციალიზაციაში, არამედ ამ შემთხვევაში ხდება დამნაშავის ფიზიკური განადგურება. და მეორეც, სასამართლო შეცდომების გამოსწორება სიკვდილით დასჯის გამოყენების შემთხვევაში შეუძლებელი არის. ჯონი ხეცურიანს ერთ-ერთ ნაშრომში სიკვდილით დასჯა მოყვანილი აქვს საქართველოში სიკვდილით დასჯის ბოლო 20 წლის სტატისტიკა. პირველად ჩვენ გამოაქვეყნეთ 1991 წელს. სიკვდილით დასჯის სტატისტიკა მოიცავდა ბოლო 10 წლეულს, კერძოდ 1980 წლიდან 91 წლამდე. ამ სტატისტიკის მიხედვით სიკვდილით დასჯა ამ წლებში მიესაჯა 124 დამნაშავეს. აქედან სიკვდილით დასჯა აღსრულდა 65 პირის მიმართ. დანაშაულთა სახეობები შემდეგნაირად იყო, რომ ძირითადად სიკვდილით დასჯა მისჯილი იყო დამამძიმებელი გარემოებების ჩადენილი მკვლელობებისათვის. თუმცა იყო ცალკეული დანაშაულებები, კერძოდ 6 დანაშაული, ეს ეკონომიკური ხასიათის დანაშაულები, რომლისთვისაც სიკვდილით დასჯა იყო გამოტანილი სასამართლოების მიერ. შემდეგ პერიოდში აღსანიშნავია, რომ 1994-95 წლებში სიკვდილით დასჯა გამოყენებული იქნა 14 პირის მიერ. 1997 წლისათვის საქართველოში 54 სიკვდილმისჯილი იყო. პატიმართა რაოდენობის გაზრდის გამო ციხის ადმინისტრაცია იძულებული გახდა სიკვდილმისჯილები იმავე კორპუსში, მხოლოდ უკვე ეგრეთ წოდებულ სპეცების განყოფილებაში გადაეყვანა. მსჯავრდებულები კვლავ ყოველ წუთს ელოდნენ მათი განაჩენის სისრულეში მოყვანას. ფიქრობდი ყოველთვის გარდა იმ დროისა, როდესაც ვახერხებდი რომ ამაზე არ მეფიქრა რა, იმიტომ რომ მაინც და მაინც იმ ჩაქუჩების ბრახუნთან და ხელბურგილების გაკეთებასთან არ იყო დაკავშირებული ეს ჩემი აზრები.
ჩემი ყოველდღიურობა იყო უფრო რაღაც მექანიკური ყოველდღიურობა, იცი, რაღაცა კონკრეტული რეჟიმი, რომელსაც ვთქვი, რომ გადააყოლო აზრები, იმიტომ რომ იქ თუ აყევი ამ აზრებს, ხო? ეს პატიმრები ეძახიან გონკებს, აი გონკებში თუ წახვედი, ხო, სლენგზე რო ვთქვა და მაშინ კარგად ვეღარ გექნება საქმე. ზოგიერთები ტანისამოს წვავდნენ, ზოგი ლეიბებს ყრიდა. რაღაც საჭმლის ჭამაზე უარს აცხადებდა. უმეტესწილად როგორც წესი ეს არის ხოლმე რაღაც ჭრილობების მიყენება საკუთარ თავზე, ეს პროტესტის ფორმა რა უფრო. 1997 წლის 25 ივლისს საქართველოს პრეზიდენტმა ედუარდ შევარდნაძემ გამოსცა განკარგულება, რომლის მიხედვითაც შეიწყალა 54-მე სიკვდილმისჯილი და მათ დახვრეტა 20 წლით თავისუფლების აღკვეთით შეუცვალა. იყო გადაძახილები, იყო მილოცვები, იყო სიხარული, რა თქმა უნდა, იყო სიხარული. უდიდესი სიხარული. იმ პერიოდისთვის უკვე როდესაც გითხარი 95 წლის ივლისისთვის ჩვენ უკვე ტელევიზორები გქონდა, პატარა გაბარიტის ტელევიზორები და უკვე პირდაპირ ეთერში ვნახეთ, როდესაც პრეზიდენტმა გამოაცხადა შეწყალების შესახებ. შემდგომში უკვე მოვიდა ციხის ადმინისტრაცია, ჩამოვიდა მაშინდელი დეპარტამენტის ხელმძღვანელობა ჩამოვიდა და ყველა მოგვილოცა. 1997 წლის ნოემბერში პარლამენტმა მხარი დაუჭირა პრეზიდენტის ინიციატივას მიიღო კანონი სიკვდილით დასჯის გაუქმების თაობაზე. სიკვდილით დასჯა სრულად იქნა გაუქმებული საქართველოში. თითქმის ერთსულოვანი იყო პარლამენტის გადაწყვეტილება, რადგანაც მხოლოდ ერთი დეპუტატი იყო წინააღმდეგი კენჭისყრის შედეგების მიხედვით. ჯურგმულებში მიკარგულ პატარა ოთახში, სადაც ასეულობით ადამიანი დაიხვრიტა. რომლის გვერდზეც ციხის თანამშრომლებიც კი ერიდებიან გავლას. ახლა ელექტრონატურა მხოლოდ ჟურნალისტებისათვის და მსგავსი ცნობის მოყვარე ადამიანებისათვის იქნება. მე-20 საუკუნის საბჭოთა პერიოდის სასჯელის ფორმა დახვრეტა. იმედი ვიქონიოთ, რომ გასულ საუკუნეს საბოლოოდ ჩავარდნით.